საღამო მშვიდობის მეგობრებო და კვირა საღამოც მოვიდა, აბა რა შაბათის საღამოს შემდეგ კვირა საღამო მოდის ხოლმე ასეა და რა ვქნათ და ჩვენც მოვდივართ ყოველ საღამოს, კვირა იქნება ეს თუ ოთხშაბათი არა აქვს მნიშვნელობა, რომ ორი გათამაშება თქვენ შემოგთავაზოთ საქართველოს ეროვნული ლატარიის ონლაინ პლატფორმებზე, რაღა თქმა უნდა. მეგობრებო, 1924 წლის დღევანდელ დღეს ინდოეთში დაიბადა ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი გავლენიანი მსახიობი, პროდიუსერი, რეჟისორი, სცენარისტი ინდური ფილმისა, რა თქმა უნდა, ვგულისხმობ რაჯ კაპური, მეგობრებო. 80-მდე კინოროლი საკუთარი კინოსტუდია RK Film, ანუ რაჯ კაპურ ფილმს შექმნა და დღემდე ეს კომპანია ერთ-ერთი წამყვანი არის ბოლივუდში. 80-მდე კინოროლი, ამავე რაოდენობის ცალკე სცენარები, მოკლედ ძალიან მაგარი მსახიობი იყო და ფილმმა მაწანწალა მას მსოფლიო აღიარება მოუპოვა. დიახ, რაჯ კაპურის დაბადების დღეა დღეს და სწორედ ამ ფაქტთან დაკავშირებით დავიწყოთ ლოტო 5.35 ოქროს ბურთის 2611 ტირაჟი 204,000 ლარზე ასულა თქვენი ჯეკპოტი და 20,000 ლარზე მეტი არის მეორე კატეგორია. ვნახოთ აბა ამ კვირას საღამოს ჩვენთან რა მოხდება. 3 2 1 აბა დავიწყეთ. აბა დავიწყეთ. ოქროს ბურთს ვუთხრა, ვთხოვო, გავუბრაზდე, შევულოცო. აღარ ვიცი, ვაიგნორო თუ კარგი, ოქროს ბურთო გთხოვთ, რომ დღეს იქნებ ამოანათო და ჩამოანათო ჩვენთან საბოლოო კომბინაციაში ხუთ ბურთთან ერთად რაღა თქმა უნდა, გელოდებით. მანამდე სამიანი ჩამოგორდა 2611 ტირაჟში და სამიანმა გახსნა საბოლოო კომბინაცია. პირველი ბურთი არის სამიანი, აბა ვნახოთ მეორე ბურთი, რომელი ბურთი იქნება, ვინ მოიგებს ამ ჭიდილს ლოტოტრონის მუცელში. 21-ს მოუგია, 21-ს მოუგია, დიახ, სამის შემდეგ 21 არის ჩვენთან დღეს, დიახ, აბა ვნახოთ თქვენთან როგორ არის ბილეთებში სამიანი 21 არის? იქნებ მესამე ბურთიც იყოს, ძალიან გაგვიხარდება თუ მეოთხეც და მეხუთეც იქნება. 28. შემდეგი ბურთი არის 28, უკვე სამი ბურთი ნახევარი წელზე იქით გადავედით და სამი ბურთი უკვე არის დღევანდელ საბოლოო კომბინაციაში. ვნახოთ შემდეგი ორიანი, ვითომ? კი, ორიანი, რა ვითომ? ორიანი ყოფილა შემდეგი ბურთი. ოქროს ბურთო რა არის? რატომ დღეს რატო პასიურობ? ხო იცი რომ გვიხარია შენი მოსვლა? რაღაცა რა ვაწყენინეთ დღეს, რამოდენიმე დღის წინ კი ამოგორდა, მაგრამ ბოლო ბურთი არის 27, 27-მა დაასრულა 2611 ტირაჟი და გადავიმეოროთ საბოლოო კომბინაცია წავიდა 3, 21, 28, 2 და 27. სანამ მე და ნაძვის ხე ველოდებით საბოლოო შედეგებს და თქვენც რა თქმა უნდა მანამდე ნაძვის ხე ლოტო.ჯი გამოვაცხადოთ? კარგი გამოვაცხადოთ ლოტო.ჯი მეგობრებო, კვირიდან კვირამდე, კვირიდან კვირამდე, დილიდან დილამდე, დაღლიდან დაღლამდე, მოცდიდან მოცდამდე, მოკლედ ლოტო.ჯი მართლაც რომ ძალიან მრავალფეროვანი გართობის საიტია და ასევე ონლაინ ბილეთების შეძენის საშუალებაც გაქვთ ჩვენი ოქროს ბურთის და 6.42-ის. დღეს ოქროს ბურთის გარეშე ვართ, 541 გამარჯვებული გვყავს სამაგიეროდ, მეხუთე, მეოთხე კატეგორია და მესამეში ორი თქვენთაგანი გვყავს დღეს და ორ ნაწილად გაყოფილი შესაბამისად მეორე კატეგორიის მოგების ფონდი. ასეთი ამბავი იყო დღეს, ხვალ ორშაბათი მოდის და ყველას მოგებას გისურვებთ. აბა 1 ლარი და 204,000 ლარზე მეტი ჯეკპოტი გელოდებათ.